15 წლის მოზარდის დაჭრის საქმეზე გვიანღამემდე გრძელდებოდა დაკითხვები სამართველოში. დაკითხულია ერთ-ერთი არასრულწლოვანი, რომელიც მისი ადვოკატის თქმით სისხლიან გარჩევაში არ მონაწილეობდა. მოგვიანებით მოზარდის სახლში საგამოძიებო მოქმედებებიც ჩატარდა. კრიმინალისტებმა ექსპერტიზისთვის მოზარდის ტანსაცმელი და ფეხსაცმელი ამოიღეს. გავრცელებული ინფორმაციით დაპირისპირება სავარაუდოდ სკოლაში დაიწყო, თუმცა საცხოვრებელი კორპუსების მიმდებარედ გაგრძელდა და მასში 15-მდე მოზარდი მონაწილეობდა. თვითმხილველები ამბობენ, რომ მოზარდებს შორის შელაპარაკება ავტოფარეხთან შენიშნეს. სავარაუდოდ მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრები მოქალაქეები გამოძიებას მეტ ინფორმაციას მიაწვდიან. მოხდარ ფაქტთან დაკავშირებით ჩინაგა საქმეთა სამინისტროს ჯერჯერობით არავინ დაუკავებია. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 19-19 მუხლით მიმდინარეობს, რაც დამამძიმებელ გარემოებებში განზრახ მკვლელობის მცდელობას გულისხმობს. ჩატარდა საგამოძიებო მოქმედება, ამოიღეს ტანსაცმელი. Sau rai mi-a gămuit eu mukhide, ba apelias ce dar ebla. Rai mi aram uriat niuti ara apelia ram. Ara ne episodii al monatile obda absolut atot lot. Iho stadion se tamas obda da. Ce mo es mahmar ugo switzi ce aru ati ce amu calive puli. Ata uk it xaut. Shorti ki amu ides bota si de zaila. Expertis a zatai res. Aru is a zatai. Pana peli gai coro uda na shaulo ce mi dici dar. Dibashi arava. Max Colochi este alops, cu anișoleți. S-a mutat în Colochi. Da, დაჭრილი მოზარდის სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. 15 წლის ბიჭს გადაუდებელი ოპერაცია 5 საათის განმავლობაში უტარდებოდა, მისი მდგომარეობა სტაბილურია. Am etapistul, sunt gomariu bari stabiluri, imcopeba martuiti sunt cu aparatze, da, post-operațiul la CS-a bambă, ceata rebuli operații simți. Triloba, mulțumesc groși, șema oale, agenci neboda. Mravlo biti daziane bebi, nadsla bebis, georgilis, sizar bebis, romelice, agenci lichna, chirurgiul ce are avut operație.